Da, gama mșuitobis, meniniu cake, elia verta, ureb, kada se ima 300 mars. Martua Makuntma, arčevna bistvis mzade ba ugo daitro. Daitro oponente bze tauta smita da si dzululi se inis gamo genebit. Opozicii istvis Irak Ilgari Pashvili stremandeli gans hade ba igo nateli gzavni lirom, martuali gundi, orieta soz da otri sa parlamento arčevna bzat, zalo dobrivi metode bis gamo genebit, čat arebs, da si dzululi se inis gamo genebitat. Rasup iris pirab samas opozicia. Opozicii zgegmebsa da molo sau grup gadețamis pirul nățlășit. Gadețamis meure nățlășit e discusia da etmoba abhazeci, ocupirebul abhazeci mimdinare proceseps da abhazeci gagidul teritorieps. Razeț, helis adgilobrivi opoziția da adgilobrivi musahleoba arăseț a protesteps, holo, sakartvelos helis ukleba giam koela perze tuns. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ გედევან ფოფხაძე პოლიტიკოსი არის ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. Სალამი ბატონო გედევან. ვისაუბროთ დღევანდელ განცხადებაზე, რომელიც გააკეთა ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარემ ირაკლი ღარიბაშვილმა, ყოფილმა პრემიერმა, რომელიც თავს დაესხა ოპოზიციას და რაც იყო ნათელი გზავნილი ხელისუფლების ოპონენტებისთვის, რომ ძალმომრეობით და ძალადობრივი მეთოდებით ჩაატარებს ალბათ საქართველოს ხელისუფლება ამ არჩევნებსაც, ანუ ქართული ოცნება სტრატეგიას არ ცვლის. Am gândit că Sutro, și nerciun, Helis Upleba, iar debat am spus, mașința a luat lucrurile galbe pe zâmbet. Goniero, es retorica, tonalul după retorică, se rad scaturile ai mazeroi, cum a luat sudă pe hartă, da, a luat nață pe hartă, da, s-a sătie, s-a sătie. Es garda emisarul, habistavat, Helis Upleba, sunt credeam, ar adecvatul în midgoma, politicul procesul admiare, s-a șoleba, m-a tot visera. Gamugma ședave bis principii tehnologiei. Să zicem, realul a cienul, hartormen, talismanze, zahele, supule, bași, ar da grovile, kit hobby, ar da pretenzie, bine, omel, da se tunde condes, și se zgribu, pasuri gace, dar arată o smartle bis režim și arată obiectura, timis demonstreba mohtino, mi tormen, talismanze, ze is mi bahtie, ai es armate pe maganat, le bis peroși, es armate pe magandat, sus peroși, es armate pe mag. Dacă mă bisperoși, roța, am cutrit campanist, armă, ba, dit, kit, hristi, niște mtene, dacă au și rebuli, și în jurul rebuli, har, merg, da, uite, agresia ze, oponente, bismi, marta, ce în gves, mi se ra. Atunci, agresia, haris, da, agresia, ți se termină biscamo, ca ne baragoriști, trai, hari, bașuma, gamo, ivenia, ficrop, holo de agresia, are, ri se, haris, ți-l ist, am epat concretul, ia, da, mi-a nebismi, marta, roța, ți se bugla pe biar, ca aici, niat, da. Hoda, asta, agresia, ți se bugla pe biar, ci de bag, sau bariare, ruși, în scop să aginem de lanțul, îmi spui sur lanțul, dar am imitat-o, are imitații gatului, are ce nu mă îmbrăiesc, îmi o să se agresiule atmosfera. Zăgi, șef vedrează, tu opoziția, sad mă mi desaime, džubtan, pirobita, romelica sa sopa și, roi, kvebis rola, e pos legitimul. Zăgi, șen realurat, șen activiste pse obne biro, a ise ne asete bi arienda, amiti, facto privat, plane șuc sunt, kvebis rola. Ești propaganda, nu-mi dați man, hutiul este galafina, susi smartul de jupeps, medii s-ar umat gândlebi, da, ești stilul, am zis, carpul o sneba, veru galate. Carpul o sneba, am standard, nu, veru galate, sau imitro, a care absolut, gătea hme, magmagali tepsi, imitro, ești is forma, romeli s-ar, s-ar giro, ara ubrolo tim concretul de jupeps, da, s-ar și mine, blat, prin criticul poziției zgamuhata. În media și în opoziție, sper că și ho. Ești are, sașul leba, mobilizeba, moarte, nu, șeni, m-am crebit, ore te-am standard, ești are, șeni, m-am crebit, ischiar, da, ce detro, da, usa buton, vin mesrat, unda, o să-ți ne bagide, tormedic, listau, helisuplepe și de la pozitivuri.
შედეგი შეიძლება ხალხმა და ქვეყანამ მიიღოს მათი ყოფნის გარემოთ, უბრალოდ თუ არ გინდათ, აი მაშინ შენ ხელკეთი თავში, აი შენ მაშინ კომბალი თავში და ქვების თქვა წვიმა იმათ, ვისაც არ მოწონს არსებული ხელისუფლება. ეს ჩვენ ყველამ ვიცით რა სტანდარტია ეს არახალე ქართულ პოლიტიკაში. უბრალოდ ეს არის აგონიის სტანდარტი, ეს არ არის იმ პოლიტიკური ჯგუფის სტანდარტი, რომელსაც რაიმე სხვა არგუმენტი აქვს გარდა ამისა, იმიტომ რომ თეორიულად ხო შეიძლება ხელისუფლება თქვა ილუზია მაინც შექმნას იმის რომ ეს პოზიტური საარჩევნო კამპანია ჩვენ გვახსოვს ქართული ცნები და ამისი მცდელობები თქვა იგივე 20-ში მაგრამ 20-ში მათ ჰქონდათ ძალიან ყავდათ უფრო სწორად ძალიან ესეთი ძლიერი მოკავშირე კოვიდის სახით ამ ფაქტორმა მათ მიცა ლეგიტიმური შესაძლებლობა გადაემალათ ამომრჩეველი ოპოზიციისგან კი ბატონო და ფაქტობრივად საარჩევნო კამპანიის ჩატარების შესაძლებლობაც ოპოზიციას მაშინ აღიეცა და ეს ცხადია ხელისუფლების წისქვილზე ასხამდა წყალს. ოპოზიცია ფიქრობს, რომ მსგავსი განცხადებები ხელისუფლების მხრიდან არის მცდელობა, რომ მართველი გუნდის ოპონენტები კონსტრუქციული გზიდან გადავიდნენ. ეთანხმებით თქვენ ამას? რა თქმა უნდა, ახლა ეცით რა არის, ნინო, მე რომ ახლა აქ შენ სტუდიაში დავიწყო, შენ შეურაცხყოფები, მე ძალიან გამიკვირდება, შენ გააგრძელო აკადემიურად გადაცემის წარმოება. ხო ეს არის აბსოლუტურად არაბუნებრივი, რომ მე ვიღაცამ საჯარო სივრცეში მლანძოს, რაღაცა ცილი დამწომოს, შეურაცხყოფები მომაყენოს და მე თქვა რა ის კი მაგინებს მაგრამ მოდით ვილაპარაკოთ განათლებაზე რა ვილაპარაკოთ ბოდლერზე და ნუ დავიწყოთ საუბარს იმაზე რომ ვიღაცა გვაგინებს ხო უბრალოდ მაშინ საზოგადოება შენზე არადეკვატურ შტაბიჭლება დარჩება თუ რაღაც არ ახარ ადეკვატური შენ გაგინდები შენ კიდე ცდილობ რაღაცა შენ წინასაარჩევნო პროგრამის კონკრეტული თეზისები შეთავაზო ბუნებრივი რომ ასეთი რეჟიმი ხელისუფლებისთვის არის მომგებიანი იმიტომ რომ მაშინ ჩვენ ვეღარ ვილაპარაკებთ იმაზე რა გააფუჭა ხელისუფლება რა ვერ გააკეთა და რა ზიანს მოგვაყენებს თუ კიდე დარჩება ხელისუფლებაში ხა მაშინ გადავალთ ურთიერთ შეურაცხყოფების რეჟიმს რაც ხელისუფლებისთვის ძალიან მომგებიანი იმიტომ რომ რეჟიმში შენ ჩანხარ ცუდად ის ჩანს ისე როგორც ჩანს იმიტომ რომ მას ამ შემთხვევაში არაფერი არ აკლდება მას აქვს ადმინისტრაციული რესურსი და სოციალურ მზელობაში აყვანილი ათასობით ადამიანი რომელსაც ხალ გამოსავალი არ აქვს უნდა მიწეს ხელისუფლებას ხმა და ეს ხელისუფლება რომ ოფიციალურად წითელი დროშა გადმოფინონ ან სამფეროვანი რუსული დროშა კანცელარიაზე მათ სხვა გამოსავალი არ აქვთ მაინც ამ ხელისუფლებას მიცემენ ხმა სამწუხაროდ საქართველოში არის ეს რეალობა არის მთელი ჯარი ადამიანების რომელსაც სოციალური არსებობა არის პირდაპირ დაკავშირებული მატერიალურად ხელისუფლებაზე და ხელისუფლების წინამდებ ეს ხალხი ვერ გამოვა არის რეალობა. კი ბატონო, და გარდა ოპოზიციისა, თავდასხმა მოისმინეთ საქართველოს პრეზიდენტზეც, რომ ის არის მოღალატე, უღალატა მან ბიძინა ივანიშვილს, ვინც მოიყვანა ის პრეზიდენტად. წინა შემთხვევაში ამბობდნენ, რომ 2%-იანი რეიტინგი ჰქონდა, ახლა უკვე რეიტინგიც დააკლეს და 1%-იანი რეიტინგი აქვსო. თავდასხმა საქართველოს პრეზიდენტზე, ანუ ოპოზიციასთან ერთად თავდასხმა პრეზიდენტზე. სალომე ზურაბიშვილს მოიაზრებენ ოპონენტად ქართულ ოცნებაში და ეს თავდასხმა ამან განაპირობა? მე მგონი რომ ამ შემთხვევაში ისინი სალომე ზურაბიშვილს განიხილავდნენ როგორც საკუთრებას, თავის საკუთრებას. აი ხო არის ადამიანს რაღაც მანქანა გაქვს, უძრავი ქონება გაქვს სადმე ხო? ასე მეჩეთ რომ პრეზიდენტი არის მათი საკუთრება. შესაბამისად ეს საკუთრება რომ გავიდა მათი კონტროლის სფეროდან, მათ ეს ვერ აღიქვეს, იმიტომ რომ ჩათვალეს რომ როგორ შეიძლება ჩვენ მოვიყვანეთ და ვალდებული იყო ემსახურა არა ხალხის და ქვეყნისათვის, არამედ ემსახურა ბიძინა ივანიშვილისთვის. ის რომ ფიცი დავადებინეთ სალომე ზურაბიშვილს და წინასაარჩევნოდ ვილაპარაკეთ რომ სალომე ზურაბიშვილი ქვეყნის და ხალხის პრეზიდენტი უნდა იყოს და პირიქით უთხარით რომ უპარტიოდ გამოდი, ახლა ეს ყველაფერი ფარსია, ახლა გამოდის რომ შენ სალომე ზურაბიშვილს ეუბნები რომ მე შენ პარტიულ გრაფასაც კი არ განგისაზრდაო, შენ არ გექნება გვერდზე მინაწერი რომ შენ ქართული ოცნება ხარ, მაგრამ რეალურად შენ დამოუკიდებელი გექნება ბიძინა ივანიშვილის საკუთრება იქნება. დღეს ამას ამბობენ უკვე უკანარიცოდ მე მივიღე სალომე ზურაბიშვილის წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობა და მე მიმაჩნდა რომ ჩვენ ვირჩევდით ქვეყნის პრეზიდენტს. ბევრ შეიძლება მოგწონდა, ვიღაცას არ მოწონდა, მაგრამ მე მის საარჩევნო კამპანიაში რომ დავყვებოდი რეგიონებში, მიმაჩნდა რომ ამის მერე სალომე ზურაბიშვილმა თავისი მანდატი უნდა ხალხს ემსახუროს და ქვეყანას და არა ბიძინა ივანიშვილს. მე მეგონა რომ ის მანდატები რომლებიც ჩვენ ჰქონდა ხალხისგან მიღებული, ხალხის სამსახურში უნდა გამოგვიყენებინა, მაგრამ ასე არ მიაჩნია, ხო ასე არ მიაჩნია ღარიბაშვილს, ასე არ მიაჩნია ივანიშვილს, ივანიშვილს მიაჩნია რომ ეს მანდატები მანდაური გამ ადამიანებს და პრეზიდენტის მანდატის მას მიაჩნია რომ მისი საკუთრება, ამიტომ ეს რიტორიკა ილუსტრაციას ახდენს მათი დამოუკიდებლობის ქვეყნისა და ხალხის მიმართ. ესე იგი, როცა ივანიშვილი ამბობს რომ ის ვინც კანონით და კონსტიტუციით უნდა ემსახურებოდეს ხალხს, რეალურად მე უნდა მემსახურებოდეს, ეს არის უზურპაცია, ეს არის თავარი გზავნილი ხალხისთვის რომ
Israel, Constituția, Schengen, Gutunodaro, Ihavi, Halisublebiscaro, Meșenes, Agartvi, Schengen, Haris Daivitska, Schengen, Ubralot, Danamati, Chemi, Peodaluri, Rialobis. Ei, sari, bine, nu e nici un examen, nimeni, bine, da, examen, limonțo, zimitro, Belgia, ca să zicem, kitseba, da, argumente, rebagantul, da, Chemi, Tavis, Tuisac, kitseba, mixnis, da, Schengen, zimena, intkitsebaro, amatiat gili, sakatul, Halisubleba, Sharari, mitro, zimena, argumente, tava, fundamentalul princip, scartul, Constituției. Democratic, stau principiul, heli suplebiscaru, unde e poshal. Ibatonio, da, fac, când e bag, e tu, arasup, e dispirepsul opoziția, boilo pers. Anu, lustrația, muahtina, heli suplebam, adres am ganz hadu bazarul sau sau brob, de tam bob, trom struli lustrația, emisiul mandat, adres heli suplebas, halhi, chiar abizina, ivanișul, tulis rom, es matisa cu treba, rom, concretul, figura, bimacioris, prezident, emisisa cu treba, da, marioneti. Rasup, e dispirepsul, amas opoziția. Ai rogor unde ai mocmedos ahla. Tunde salome zura bișul tan contextit rom visau brot misi idearis consolidația. Ai es consolidația ședgeba tu verd, cu ani azrit. Mă ce alternativă are cu aceea consolidare? Simtor sau bari, mă zero, e să arciune biare concurenții s regim și politicul spectrul, tu se sare, tavi se motcuie, bă, a clapara, mă zero, ce mi concurenții are cu atât Lelo, Pirobita, Tan, Gheorghe Gaharia, e sare, imis realoburi sârci de angasul, era realobașit soarte, bă, mă mi-a ce era, salom mezura bișul, zgzane, le țigo, dacă au și rebule, ar să fie politicul, mod semnul de bastanda, era obiect. Auzit, opozițiuri, specți, președinte, arunde că e băutez, dar arunde auzit, de sro, kveni, iar tot, ofensa, ciro, Europul, iar ceva ne-s, da, sa ceva tam. Da, mai e tine, belis, funcția, stoai, reps, albat, mașini, și sa ce rebeli, mai mult, odos. Are real lupa, mai mult, odos. Are standardul de vitare, bis, roli, romeli, sorry, am vitare, bam, es, roli, gan sa ceva, președinte, spui, da, și menți un ami, o testa, ca care, nici unul, ba, șuen, laboriste, bis, opiși, și evident, bebe, tu, președintele s-a sahalat și adun de bărbă, s-a arătat nimic la barac. Tavaria, mi-ftet pasrat unde vihot ertat. Ertat opnis, pas, am știut că și are izro, și vine ertment și concurente pe arava, tari, erti, mizani, ro, sakartolo, Europul, za, s-a arătat, stă, ciuen, ardav, agot, ciueni, ciueni, stus, da, halhi, stus, mumă, vali, roma, s-a zguat, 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 s Șentuis, șeni, ahovle, șeni, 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 Pirați am zgamurit, sau smagra, isro, heli supleba, are tot, se tocat, uzurpirebul lidea, vizina Ivanișului, este socialul lidea, sahenți pe segmente, biromele, sunt aici, sagero, de emorciile, bune, canons, dar, virați, scherzo, interes, are absolut urat, misi, gavle, nispero, și este aristoris, socialul monobar, romanul, zic, sau brodiro, reagața, sirce, man, monopolizeba, moaftinelec, ai o tavisken, da, vedem, opoziții zgartene, bauțele, velpiroba, tunda, cim s-a absolut ține și roța, am muga hazarat de zărbinime, sud citruis, da, guana hepsura, unda mizga, șecnas, agața, hati, romel, agața, demonizație, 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 moaftez, nici unul bara, tu, virați, demonizație, schede supleba, mizan, mimartulat, alketeps, es unda, velas vehebodes, tu, unda, hutebode, timasro, a, carari, es arunda miharodes, mero, Kvadan, Gheorghe Gaharia, San, Național Muzeu, San, Mamuka Hazaradze, San, nebismier, opozițiul, subiect, civilizația, da, uțuri demonizație. Esari, sudi, imidero, esari, heli suplebis, resursi, aiam demonizație, șemdec, isini, nelmela, moahtenen, salcheul subiecte, demonizație, merem, telienat moahten, opoziție, demonizație, da, criticul azer demonizație, moahten, kvela, imadamians, gasorian, da, ertian, sabuljam și ertian, sirce și moahten,
ეს ყველაფერი გვახსოვს. ეს არის საერთო პლაკატი, სადაც მოხვდება მერე ყველა ოპოზიციონერი, სადაც ყველას რაღაცა წითელი ფერი შეღებავენ და იტყვიან, რომ აი ესენი რაღაცა ჯოჯოხეთიდან ამოსული ჯოჯოხეთის მოციქულები არიან. ეს უკვე ჩვენ და ვესმოდეს ყველაფერს. ძიმე არჩევნებს ელი საქართველოში, როგორც ჩვენს დასავლეთით, ერთის მხრივ დღეს განცხადება იყო ჰერჩინსკის, რომელმაც თქვა, რომ შექმნიან საქართველოში სამოქალაქო ჯგუფებს, რომლებიც დააკვირდებიან არჩევნებს და მეორეს მხრივ ვიცით, რომ საქართველოზე და საქართველოს მართველობაზე წარმოდგენა კარგად აქვს შექმნილი დასავლეთს, თუნდაც იმით, რომ მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის რეზოლუციაში პირდაპირ წერია, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში ოლიგარქია. მიუნხენის კონფერენციაზეც რომ ვისაუბროთ და ამ კონტექსტში და ну მე პირდაპირ გეტყვით, რომ გონია, რომ დასავლეთ ძალიან ადეკვატური დამოკიდებულება აქვს ჩვენი არჩევნებისადმი და თვალისწინებს საფრთხეებს, რაც შეიძლება ამარჩენებს თანსდევდეს. შიშით თუ ვინმე შეშინია სიმძიმის ამარჩენებს, შეშინია ხელისუფლებას და მათი რიტორიკა უფრო შეშინებულის რიტორიკა ვიდრე ადეკვატურის. ადეკვატურია დასავლეთი, ის უზრუნველყოფს მე დარწმუნებული ვარ იმ პროცედურებით, ოპოზიციის დახმარებას, რაც საჭიროა იმისათვის, რომ არჩევნები იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და ის მეორე თავი უჩხოლეს, რასაც გაყალბება ქვია თუ მესამე თავი არ შედგეს და არ იქცეს რაიმე შედეგის მომ ანაც საბოლოო ჯამში ამ ვითარებაში ჩვენ უნდა გვესმოდეს დასავლეთის სახით ყავს ის ძალიან ძლიერი და ეფექტური მოკავშირე, რომელიც ამ მიმართულებით ოპოზიციას დაეხმარება. მთავარია ჩვენ გქონდეს სწორი აქ ამ ყველაფრის და მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია არის კიდევ ერთი გზავნილი ქართული საზოგადოებისთვის, რომ ასეთი საქართველო იმ უსაფრთხოების სიტუაციაში ვერ მოხვდება და სხვა უსაფრთხოება საქართველოსთვის ვერ იარსებებს. ერთადერთი შანსი, რომ ჩვენ არ ვიყოთ ოკუპირებული, არ ქონდეს ოკუპირებული ტერიტორიები და ამ ბლოკის მერე თქვენ უკვე აფხაზეთის რეალობაზე ისაუბრებთ. აი ერთადერთი შანსი, რომ ეს ყველაფერი ჩვენ დავძლოთ, ეს არის უსაფრთხოების იმ სისტემის ნაწილი უნდა გახდეთ, რაც მიუნხენში საუბრობენ. ამ ხელისუფლებას მაგ უსაფრთხოებას დაეფერ საერთო არ აქვს, ამიტომ არა, ესე ვთქვათ, ბრიუსელით გაამართლა, ბრიუსელში წასვლით კობახიძე მიქარ წასვლა. მე მგონია, რომ იქ მათი ადგილი არც არის და ის რეზოლუციის ტექსტი, რაც მათ გააჟღერეს უკვე და რაც ივანიშვილის ნაწილში იყო დაფიქსირებული, არის იმის მანიშნებელი, რომ ალბათ ვერც გაბედავს, რომ აი ხელისუფლებანი რომ წავიდეს. ქართული ხელისუფლება, იქ სადაც ივანიშვილს ეძახიან ოლიგარქს. ქართული ხელისუფლება და ჩვენი დასავლური პარტნიორებისთვის არის ლუსტრირებული, მათთვის ყველაფერი გარკვეული, ამიტომ მათთვის არაფრის ახსნა ჩვენ არ გვჭირდება. თავარია ჩვენ, ვისაც გვაქვს საერთო პოზიცია, ვიყოთ ერთიანი საერთო გამოწვევის წინაშე. ერთად დავიცვათ არჩევნები, ერთად დავიცვათ ერთმანეთი და ყველა ვისი ტრის ხატაც და ვისი დემონიზაციის ცელობაც იქნება და ერთად გავიაროთ ეს პროცესი. ეს არის ქართული ხალხის ერთადერთი გამარჯვების შანსი. დიდი მადლობა გედევან ფოფხაძეს, პოლიტიკოსს უსმენდით თქვენ და ახლა გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ უკვე დისკუსია გვექნება, როგორია ვითარება ოკუპირებულ აფხაზეთში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ 50 წლით ბიჭვინთის აგარაკების რუსეთისთვის გადაცემის შემდეგ ახალი ინფორმაცია გახდა ცნობილი, რომ ეს აგარაკები შესაძლოა უკვე გაიყიდოს კონკრეტულ პირებზე და კანონში ჩანაწერს ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლება სწორედ ამიტომ შეცვლის. მართალია ეს ინფორმაცია არ არის დადასტურებული ოფიციალურად და მალავს ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა სამინისტრო აფხაზეთში, თუმცა მედია, ადგილობრივი მედია და ასევე ბლოგერები, არასამთავრობო ორგანიზაციებიც ამ საკითხებზე უკვე ღიად საუბრობენ და ამბობენ, რომ ეს ნოტა არის დამალული და ეს ტერიტორია გაიყიდება. თავად მარიონეტული რეჟიმის წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლები ეხმაურებიან მედიაში გავრცელებულ ამ ინფორმაციას და ამბობენ, რომ საუბარია მხოლოდ იჯარაზე და არ არის საუბარი გაყიდვაზე. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადება და შემდეგ უკვე გადავინაცვლებ სტუდიაში, სადაც დისკუსია გვექნება ჩვენ სტუმრებთან. ბიჭვინთის მიწა იჯარით გაიცემა, საკუთრებაში მხოლოდ შენობები იქნება. სულ ფართობი არის 3600 კვადრატული მეტრი. მესამე პირებისთვის გადაცემის საკითხიც გათვალისწინებულია ახალშეთახმებაში. რაც შეეხება იურისდიქციას, ხდება იჯარით გადაცემა და არა გაყიდვა, როგორც ამას ბევრი იმეორებს. უბრალოდ ამას ვიღაცები იყენებენ რუსეთთან ურთიერთობების გასაფუჭებლად ამ ხელისუფლების წინააღმდეგ, იმისთვის რომ თავად მოვიდნენ ხელისუფლებაში.
Aici, bătrâni, am gândit că trebuie să am deci cine nu este sau pare să avem zgârlept studii, așa că cine este umarii, cine ba manu chiară, xalaia, să am artist magistrii de unii abxazeti, dar nesăvă cine este umaria. Temur Papas, Kiri, istoricosi, da, Georgi Shaishmelashvili, Samu Khalko, Ideas, Kulavabis, Mimar Tulabis, Khemsvaneli, Mugi Salmebit, Madlova, Mobrzanebis, Tuis, Studia, și David Otsau, Bari, în proces, Abzerumelis, Bolorits, Elia, Sheinish, Neba, Okupire, Bulab, Hazeci, da, Shemde, Kuko, Prof, Slad, Visau, Brotam, Bici, Uitis, Agarak, Abzerumelis, Zaliam, Kivne, Ulisak, Itriah, Mečta, Adgilo, Primimo, Sahlaubis, Tuis, da, Ikauri, opoziții, Tuis, Tumsa, Sakartos, Halisu, Kleba, Ampak, Sadekuatura, dar gama xmaurebia manu chat Davids qot tkoenit. Salam shidobisa, madloba mozoevistvis. Zogadat Rusets arazus ar konda problema tavisi interesebis gatarebis okupirebul territoriebze. Da is amas qolotvis axerxebda, tumsa iqo shemtkhovebi, rodisats is angaris utsevda garkvul garemoebs. Ima chven ekha rasats khedavt bolo tveebis gamavlobashi, es aris zalyan iseti agresiuli da demonstratsiuli politika Rusetis mkhridan, rom gaataros qola ese vtkvat is sakitkhi, romelits mis interes და პირველ რიგში ამაში მას ხელს უწყობს აბსოლუტურად ესეთი მორჩილი ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, პრეზიდენტი, მთავრობა და პარლამენტი, რომელიც არის დღეს აფხაზეთში და შესაბამისად მას გაზდის ყველაფერი, მოდი ესე ვთქვათ. Რაც შეეხება ბიჭვინთის აგარაკების თემას, ახლა ჩვენ ყველას გვახსოვს ის ორწლიანი პერიპეტიები, რომელიც ამ ყველაფერს წინ უძღოდა. Იყო გამოსვლები, დემონსტრაცია, პროტესტი და გარკვეულწილად რაღაც მომენტში ეს დაპაუზდა. Თუმცა როგორც ნახეთ თურმე დროებით და გვახსოვს ის ფორსირებული გადაწყვეტილება, რომელიც დილის 6 საათზე მიიღო და არა მარტო ეს გადაწყვეტილება მეგრე წოდებულმა პარლამენტმა. Ეხლა რა ხდება დღეს? Ეხლა აი ამ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად უკვე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო აგზავნის ნოტას და ითხოვს ამ შეთანხმებაში იმ დათქმის შესვლას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ აქტივისტებისთვის, ოპოზიციისთვის და ზოგადად ესე ვთქვათ იქ მოსახლეობისთვის. ეს იყო დათქმა, რომ შესაძლებელი არ იყო, არ იქნებოდა ზოგადად მესამე პირებისთვის ამ კონების საკუთრებაში გადაცემა. ეხლა ვიღაცამ რუსეთში შეიძლება ეს იყოს რაღაც გავლენიანი ჩინოვნიკები, შეიძლება ეს იყოს მთავრობასთან დაახლოებული ბიზნესმენები, თქოს რომ რატომაც არა. თუმცა თავიდანვე ამას ცდილობდა რუსეთი, რომ ეს ტერიტორია ბიჭვინთის აგარაკები მათ არა 50-წლიანი იჯარით ან ზოგადად იჯარით გადასცემოდათ, ხო? თუმცა ადგილობრივი მოსახლეობის და ოპოზიციის პროტესტმა გამოიწვია ის, რომ კანონში გაიწერა, რომ ეს იქნებოდა იჯარა. თუმცა როგორ არის ნინოცა შესა, იქ არის საუბარი მიწაზე, რომელიც არის ესე ვთქვათ იჯარით გადაცემა, მაგრამ რაც შეეხება შენობებს და არა მარტო იმ შენობებს, რომელიც დღეს არსებობს, არამედ იმ შენობებსაც კი, რომელიც შემდეგ შეიძლება ამ მიწის ნაკვეთებზე აშენდეს, ამ შემთხვევაში ამ საკუთრების უფლება გავრცელდება ამას. მაგრამ ეს ჩანაწერი ეხლა რასაც ისინი ითხოვენ, თუ ეს სიმართლე შეესაბამება და ნუ რატომ მე ვფიქრობ დიდი ალბათობა არის ამისი, აქ ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე, რომ მესამე პირებისთვის მოხდეს ამის გადაცემა. ეხლა რატომ ზდუმს და რატომ არის ჩუმად და რატო არ ასაჯაროებს ამას აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, მუსულმანს რა თქმა უნდა ეშინია და აქვს მოლოდინი, რომ ამას მოყვება გარკვეული პროტესტი, თუმცა მე ეხლა ნაკლებად მაქვს პირადად იმის მოლოდინი, რომ ამ საკითხს ვერ გაიტანს რუსეთი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში და მე ალბათ კიდევ მომეცემა საშუალება, არის წყება საკითხების მთელი ჯაჭვი, რომელსაც ძალიან ცინიკურად და დემონსტრაციულად ატარებს რუსეთი აფხაზეთში და ხედავთ, რომ ეს არის გაწერილი გეგმა. გეგმა, რომელიც არის საკმაოდ გრძელვადიანი ალბათ და მოიცავს თელრიგ ასპექტებს. შეიძლება ეს იყოს სამხედრო ასპექტი, შეიძლება ეს იყოს პოლიტიკური, შეიძლება ეს იყოს ეკონომიკური და რეალურად ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ სახელმწიფოს ეუბნება, რომ მე ვარ აქ პატრონი, მე ვარ აქ მთავარი და მე გავაკეთებ ყველაფერი იმას, რასაც გადავწყვეტ. აი ეს არის. კი ბატონო, აი გადავა გიორგისთან კითხვით, ძალიან საინტერესოა ეს, რომ რაღაცა დროის მანძილზე რუსეთი აძლევდა ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას დამოუკიდებლობანას თამაში შესაძლებლობას. თუმცა ბოლო ორი წლის მანძილზე ეს რეალობა სრულიად შეიცვალა და ბევრი მიმართულებით დავინახეთ ის, რომ რუსეთი სრულად ცდილობს გააკონტროლოს ხელისუფლებას, იქაური მისევე დანიშნული და დიდი შესაძლებლობა აღარ ეძლევა მან, თუნდაც ფორმალურად, რომ გააპროტესტონ გარკვეული საკითხები. თუმცა წამოიწია ოპოზიციის როლმა და მოსახლეობის, ადგილობრივი მოსახლეობის როლმა. რატომ მოხდა ესე და უფრო გავშალოთ ეს პროცესი ბოლო ორი წლის მანძილზე, რატომ?
Iar mă gândesc la Madlova, mă gândesc la nu, ruseti, etapa obrivată, principiul și sacul, magalite în pebit, bolul slăbia, zrdis, zoga, sacul care arată agresivul politic, logica, schovan, tu dai scoreta, schovan, scoreta, sacul stoș și sacul tovar și sacul maștabia, ne omit, da, am teritoriul, mi se grețe, da, am ochi de vlad, snobit, orete, tot cum e ce, mi-a hăt, hiri, mi se anexie, ho, arată, arată, da, am ochi de vlad, sacul, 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 Putin este revizionist, mimo clătirii, sunt un prodau proiect, porsire, porsire, sunt rumli, se stot ravas, cu intesecție în ahet, orete, sunt zdorici, este berlo și ucraina și tatscrebuli, omi și emne. Am cu el prisgatul alesine, în drumul său, suseti, suverenul sahem, se poși și aici, ras, de da calac se șete, vas da, se șemne, a cagari, cu rat separatiste, vista halis se poze, hosa, obor, abaragi cu convenții romze. Romelis Gairoșuș, care s-a apucat să certe cu Matei Masahem, ce fugam, uscadam din mezogos. Am ponze, la parake ima zero, ruse, biragas, neirat, șeinar, ciunebdne, urtirtove, im logicas, romelis mat condat, abhazeptan, schadia, aramina, garvelodit, maciorii s-ar abhaze, bisavar audot, ac problema are sistrom. Am zardi dinamici sponze, sunt proizul debat, pilisi, am și întrebat și ce e, nu culesc cum s-a cartat asta, rogos, sunt 2600 de bebi, abhazul s-a zugat de baze. Ho, e ca ce e, dar am și întrebat și piciun se agara că e zeu la parachet, plus m-am cer mai arsena, m-am mai simțit să șole, cu aia s-a chit trebuie, dar al dar spune unul, și e heba un temas, ițit cu aia, m-am zutat să mă gândesc, inițiere bule, ai canonii, crezi de bule. Scholi agente pe 6. Rat, principul ăsta, zgudau, s-a măcut, abhazeci, s-a măcut, s-a zgudau, s-a organizat, s-a bizda, s-a măcut cu activi, s-a bizda, s-a măcut, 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 s Da, dar cu auli blogere, pista are samtare pe organizație, pista are momentul în care pista pe cavi, getromi, ide pe aia, sagara, ca pita sa bolo, ce e, pe aia, scanoni, ahla, es informația, albat, chaket, ilic, ne va ucoi, tu chies, canoni, am ocmete de baho. Es am canoni, am ocmete de baho, el se uș, practicul, nu, nici nu l-am dat și es gudau, sau cu atâta se, sa erta șori se organizație, bis, sa erta șori se tritat humanitarul emisie, bis, copne, sa abhazet și romil, da, dam sa hurebați aris, princip și ისხმები და ის პროტესტი გარკვეული აზრით, რომელიც დღეს ჩვენ აფხაზეთიდან გვესმის, იმიტომ რომ აფხაზეთში გადარჩენის ორი გზა არსებობს, ერთია რაღაცა ბიუროკრატიაში ფუნქციის მოძებნა, სახელმწიფო ბიუჯეტზე მიმმა და არსებობდა რაღაცა ადამიანების წრე, აქტიური ადამიანების, რომლებიც გარკვეულ რესურსებს დასავლეთიდან იღებენ. თუმცა ეს მნიშვნელოვანია ითქოს, იმიტომ რომ ამ გადაცემას შესაძლოა უყურებდნენ რუსების და ზოგადად აფხაზებიც. Mie martla gulspela, madamienul și arată nații suici nu ide, o să-mi se haam, o să se protestez. Absolut, dar îți spune, nu e halhi, arani, rasat smat abraleven, arts, ragațina, da, sau lor imperialism, se agente, vide, arts, mitumetes, tbilisis, ragațina, tbilisis, gaulis, marion, este nearien, o elaze, upro, abhazi, naționaliste, argi, gagebi, tușeile, va se itkos, abhazuri, identobis, damțoile, vide, abhazuri, național proiecte, romeli, gulis, cum da, tamuki de blubos, macioris, rusetis, garat, tamuki de blubos, aia mi se adepte, biarien. Trebuie rusebi. Mativ e proxy, zale bi sa șuale, bi bjani, arzim, bada sfum, bi sore, da, am gupe, asusteben, da, ce nu e, tu itare, bas, rode sa ai potențiuri, se gira, ca sa gupe, bi romle, sa princip și șez, lotis rom, iuhe de odimisar, matuis, am o savali certi lego, da, mu kide bloba, vina ida matuis mi uze lego, rusetis, mata, ragaca tipis, momo, si se gisa, eto, gamo, ina, gamo, gwina, ha, ce nu am gupe, bi zgane, dureba, mi disparale, bloba. Gata, o să facem un text omertan. Mindec, it hoți să cartoz hei, suprebis rolze. Da, problema romelit arsebops, da, problema zai să cartoz hei, supreba areso de saubrops. Ovot vis moișul iapshome, sipt hei, politica, sipt hei, saci, roeba, da, să facem dec. Raunda gag, eto smartphone, magund, maset, tros. Nu, să nu, nu, o să nu, hoți să nu, hoți să nu, hoți să nu, hoți să Siptchile sac arabs, adgeli, realurat, aris umukmedovis, inertulovis, arabrisk etevis, politica realurat. Imitorase umukmedot, gata, arasakartul, taurobam,
და ფაქტობრივად არაფერი არ გააკეთა, როდესაც ქართული სკოლები დაიხურა მთლიანად აფხაზეთში და ქართულ ენას სწავლება ეკრძალა. ასე არაფრის ქმედებით იყო ბიჭვინთასთან დაკავშირებით და ახლაც ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლება დუმს და არაფერს აკეთებს. Რა უნდა გააკეთოს? Ну, ყოველ შემთხვევაში პროტესტი მაინც ხომ უნდა გამოთქვას. Კი, და მეორე მხრივ იქ ადგილობრივი მოსახლეობა ამას აპროტესტებს, ფაქტია, ხომ? ჯარი მახო შეიძლება გამოუწეროს რუსეთს იმ კომპანიებს, რომლებიც შემოდის. ხო შემოდიან ისინი საქართველოს ტერიტორიაზე, შემოდიან საქართველოს ხელისუფლების სანქციის გარეშე. ჯარი მაინც ხო შეიძლება გამოუწეროს. სერიოზული ჯარი მაგ გადასახადის სახით. Ხო, ყოველთვის ვისმენთ ხოლმე იმას, რომ ისინი სიფრთხილის პოლიტიკას მიმართავენ, როცა რუსეთს ეხება, როცა ოკუპირებულ ტერიტორიებს ეხება, მაგრამ ფაქტია ის, რომ ხელისუფლების გარეაგირებას ელოდება საზოგადოება აქაც და ოკუპირებულ რეგიონებში ცხადია, ხო, და ხელისუფლების ვალდებულება რეაგირება მსგავს ფაქტებზე. თქვენ მოისმინეთ რაიმე განცხადება, მაგალითად საგარეო საქმეთა სამინისტროსგან, ან თუნდაც ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან ამ საკითხთან დაკავშირებით და რა მდგომარეობს პრობლემა, რომ გასაგები იყოს ჩვენი მაყურებლისთვის. ოკუპირებულ ტერიტორიაზე იყიდება კიდევ გარკვეული ტერიტორია, გადადის რუსი მაღალჩინოსნების მფლობელობაში ან რუსი ბიზნესმენების მფლობელობაში. ეს ჩვენთვის რატომ არის პრობლემა, ეს რომ გასაგებად აუხსნათ მაყურებელს? ხო, ნუ ერთი ეს პრობლემაა საერთოდ, მაგრამ ჩვენთვის რატომ არის ჩვენია, ხო, ტერიტორია ოფიციალურად და შესაბამისად უკვე ჩვენი პრობლემაა. როდესაც არ აკეთებ არანაირ განცხადებას, ერთადერთი რაც შეიძლება ჩვენ შეგვიძლია, რომ საერთაშორისო ასპექტში გადავიყვანოთ, ხო, ეს და რუსეთის ხელისუფლება დავაყენოთ ამ შემთხვევაში ფაქტის წინაშე, რომ ეს საერთაშორისო კანონმდებლობით არ არის. იკვეთება ხელისუფლების როლი ამას ხომ საზოგადოება ვერ გააკეთებს. ზუსტად მაგას ვამბობ, რომ იმ ჯარიმას რო გამოუწერ, გადასახადს რო დაუწესება უკანონო იმაზე, უკანონო ტერიტორიის ხელშეკრულებაზე, იქ უკანონო მშენებლობაზე, ამას ყველაფერს რო გადაიყვან საერთაშორისო არბიტრაჟში და ასე შემდეგ დააკისრებ იმას, იქ შეიძლება მიაღებინო აბსოლუტურად გადაწყვეტილება, რომ გარდა იმისა, რომ ეს ჯარიმა იქნას დაკისრებული, პლუს აკრძალული იქნას საერთოდ, ხო? იქ რამის მშენებლობა, იმის გასხვისება და ასე შემდეგ. ამას არაფერს საქართველოს ხელისუფლება ამ მომენტში არ იყენებს. რატომ? ამას მე ვუმკითხავთ, იმიტომ რომ მე ნამდვილად ვერ მოახერხებ ამაზე პასუხის გაცემას. იმიტომ რომ ეჭვი მაქვს, რომ აქ სტუდიაში მყოფის ვერ გასცემს ამ შემთხვევაში პასუხს. თუმცა პასუხი ამაზე არსებობს. არსებობს პასუხი, ყველამ ვიცით, ყველამ ვიცით ამაზე პასუხი რაც არის. მანუჩარი, ისევ თქვენთან გადმოვალ. თქვენ დევნილი ხართ აფხაზეთიდან, ხშირად გაქვთ ხოლმე? კი, თქვენც ხშირად იბატონო, და ხშირად გაქვთ ხოლმე ინფორმაცია ადგილობრივი მცხოვრებლებისგან. რა ვითარება ახლა აფხაზეთში, ანუ რა ხდება ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ბოლო ინფორმაცია რა გაქვთ? ნახეთ, აუცილებლად გაქცემთ პასუხს, უბრალოდ მინდა მაყურებლისთვის ცოტა მეტი ინფორმაცია, ესე ვთქვათ, ავხსნა თუ რა ხდება ბოლო პერიოდში. რეალურად ახლა აი ზეწოლა რუსეთისგან, რომელიც გაძლიერდა, როგორ აისახა ადგილობრივ მოსახლეობაზე. ხო, აი ნახეთ, რუსეთს ახლა აქვს ძალიან ბევრი ბერკეტი ზემოქმედების და ნუ ეს ხალსახად ყველა მიცის, მათ შორის იქ ცხოვრებმა მოსახლეობამ დაწყებული პირდაპირ და ფინანსებებიდან დამთავრებული, ესე ვთქვათ, რუსეთის მოქალაქეების ტურიზმით, თუნდაც იმ პროდუქტების გატარით, რომლის რეალურად ერთადერთი ბაზარი არის რუსეთი და ამ შემდეგ. ეხა იმას ეს ამ ყველაფერს რუსეთი იყენებს ძალიან ცინიკურად და აქ ახსენეს უცხოეთის აგენტების შესახებ კანონი, იქ არის ოჩამჩირის, ესე ვთქვათ, სამხედრო ბაზა, იქ არის ასევე რაღაც აპარტამენტების მშენებლობის თემა, სხვათა შორის, როდესაც რატიფიცირება მოახდინეს აი ამ შეთანხმების ბიჭვინთის აგარაკებთან დაკავშირებით, იქვე პარალელურად მიიღეს ცვლილებები რაღაც სამოქალაქო კოდექსში, რომელიც მიწის გაყიდვასთან დაკავშირებით. ანუ მთელი ეს, ესე ვთქვათ, ეს პროცესი მიდის ძალიან ესე მასირებულად და გეგმაზომ. ეხლა რა შეიძლება და დღეს ნახეს სხვა შორის ესეთი ინფორმაცია, ესეც ერთგვარი ფსიქოლოგიური ზემოქმედების მომენტია, რომ ეგრეთ წოდებულ საზღვარზე მხედველობაში მაგ ფსოუ ჟურნალისტებს, აქტივისტებს, რომელიც არ მოსწონს რუსეთის მათი პოლიტიკა და მათი
opoziția, acereben, uzgudaven, gadasuri sașualebas, telie se ducat, a ovne bende, așa, SSR doar este mocme de bisporma, dar bune vreo e ca ICS s-a zugat de vehudeba, rom arțarazus aranagulebda, ruseț, abhazeti se greț o debuli damuki debluba, matic etil dreoba, matic momovali, dar bitumete se ihla, amas hedaven, zalian capiod dat schadat. E ca raun, veți orio de sit cu tuitui, sa cartulus, care suplebis rols, am cu la pertami martiba, ce ca arțe cuenga, sa care au simis iluzia, rom, ocupire bute teritoriul, bizi, raga, spida, prize, mocme de bisperketebi, care suplebă și ele va condes. Magram nahet, arsebos uamravi, sa eta și o platformă, arsebos, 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 ერთ-ერთი რომ იგივე ჩვენ ყველას გვახსოვს ორი წლის წინ სტრასბურგის მიერ მიღებული გადაწყვეტილება რომელმაც რუსეთს დააკისრა რეალურად პასუხისგებლობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებებთან თუ სხვა დარგებთან დაკავშირებით ხო რატომ არ ვიყენებთ ამას ამას არ ვიყენებთ წეგან თემური მახსენა და უშუალოდ გარკვეული სანქციები გარკვეულ კერძო კომპანიებთან მიმართებით რომელსაც ასევე არ ვიყენებთ ჩვენ გვას ემურხესი სახით გარკვეული ბერკეტი რომ რაღაც ესე ვთქვათ იმაში შევიდეთ თუნდაც მთელი რიგი საკითხების გადაწყვეტის დროს ვივაჭროთ ამით გულისხმობ კარგი გაგებით, თუნდაც იმ ჩვენი მოქალაქეების დახსნის თვალსაზრისით, რომლებიც იქაურ საპრობილებში არიან და არის ძალიან ბევრი საკითხი. Და ჩვენ ხედავთ აი ესე ეპიზოდურად, ფრაგმენტულად რაღაცა ფარატინა განცხადებებს, ისიც იშვიათად, საგარეო საქმეთა სამინისტროს დონეზე გაკეთებულს და არც ერთი შეიძლება დღეს და ხვალ შედეგი არ დადგეს, მაგრამ მსოფლიო დიპლომატიაში და ზოგადად პრაქტიკაში არსებობს ძალიან ბევრი პრეცედენტი და მაგალითი იმისა, თუ როგორ გამოიღო შედეგი ნებისმიერმა აი ამ სახის აქტიურობამ, თუნდაც გარკვეული წლების შემდეგ. და აქვე იმასაც ვახსენებ, რომ იგივე აი ეს პროექტი, რომელიც არსებობდა წინა ხელისუფლების დროს, რომელიც ითვალისწინებდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ქონების რეგისტრაციის საკითხს, პირდაპირ ეხებოდა ზუსტად აი ასეთ თემებს, რომელთანაც ახლა გვიწევს შეჯახება და რომელიც ქართულმა ოცნებამ დააპაუზა მთელი ამ წლების განმავლობაში და არანაირი ცვლილება არ მისცა. ასე რომ ლაპარაკი და საუბარი იმაზე, რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია, ეს არის ხელოვნური, იმიტომ რომ არ არსებობს პოლიტიკური ნება იმისთვის, რომ ჩვენ მართლაც რაღაც ქმედით ღონისძიებებს მიმართოთ. გიორგი, მე თქვენთან გადმოვიდოდი იგივე კითხვით, თუ დაამატებდით ამას კიდევ რა ბერკეტი აქ ხელისუფლებას გასაგებია, რომ პირდაპირ ზემოქმედების ბერკეტი არ გააჩნია. Პირველი ისე და რატომ არ იყენებს ამ ბერკეტს, არსად ხედავთ ჩვენ ხელისუფლების მხრიდან ქმედით ნაბიჯებს და ქმედებებს, თუნდაც როცა პატიმრობაში ხვდებიან იქ ოკუპირებულ აფხაზეთში ან ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩვენი მოქალაქეები, საქართველოს ხელისუფლება არ იყენებს იმ ბერკეტებს, რომელიც გააჩნია საერთაშორისო მიმართულებით. Dea, საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა არათუ რაღაც ბერკეტებს არ იყენებს, პრინციპში ხარ რო შევხედოთ ჩვენ ვითარებას ეს პროცესები აფხაზეთში ამ შემთხვევაში მიმდინარეობს ქართულ-რუსული ურთიერთობების დავარქოთ ასე როგორც თვითონ ეძახიან ნორმალიზების ფონზე ხო ანუ ჩვენ ერთი მხრივ პრინციპში იმ ფონზე როდესაც მთელი მსოფლიო რაღაცნაირად კონსოლიდირებულად ემიჯნება რუსეთის სამხედრო აგრესიას უკრაინაში და ცდილობს მას რაღაცნაირი პასუხი გასცეს მათ შორის ეკონომიკური სანქციების გზით ჩვენ პრაქტიკულად თავი ავარიდეთ აი ამ სივრცის ნაწილად ყოფნას და ამის მიუხედავად ჩვენ ხედავთ რომ ანუ დამოუკიდებლად იმისა როგორია ჩვენი დამოუკიდებლობა მოსკოვთან მოსკოვი აგრძელებს ჩვენი ტერიტორიების დავარქოთ ჩერჩენიის ანექსიას კი ბატონო ოკუპაციის გაღრმავებას საბოლოოდ შეიძლება ოკუპაცია ანექსია კი ბატონო და ამ ფონზე უბრალოდ კიდევ უფრო შემაშფოთებელი ჩემთვის არის ის რომ კიდევ მეორე პარათუ რაღაც ბერკეტებს არ იყენებს არამედ არსებობს შესაძლოა ეს იყოს მათ შორის არ ვიცი იგივე რუსების მხრიდან შემოგდებული დეზინფორმაცია მაგრამ აფხაზეთში ვრცელდება პერიოდულად ჭორები რომ აი თქვა დიდი ინვესტიციები რომელიც ახლა ამ წუთას რუსების მიერ ხორციელდება აფხაზეთში რომ რაღაცნაირად დირიბად შეთანხმებულია თბილისთან ანუ რომ ამ რუს ოლიგარქებს აქვთ განცდა თუ გარანტია რომ არ ვიცი რაღაცა პოტენციური რაღაცა მომავლის შემთხვევაში ტერიტორიების დაბრუნების შემთხვევაში კიდევ მეორე მე არ გამოვრიცხავ რომ ეს იყოს შეგნებული დეზინფორმაცია
თუმცა ისევ აფხაზური საზოგადოების ესე იგი დასუსტებისთვის, მაგრამ ამასობაში თავისთავად ამ ტიპის ჭორებისთვის რაღაც საფუძველი რომ იქნება, ესეც კი შემაშფოთებელია იმის გამო, რომ აფხაზეთში ხედავენ ჩვენი ურთიერთობების ამ დინამიკას მოსკოვთან. ამასობაში ის რაც დანამდვილებით ვიცი და მე მგონი თქვენ ესეთ ერშიც იყო, თქვა გალში გულისხმობ ენგურს გადაღმა, აი ეს სამშენებლო პროცესი ინფრასტრუქტურული, რომელიც დაკავშირებულია ავტოსატრანსპორტო რაღაცა საპარკინგე სივრცის მოწყობასთან, ხო? ასევე ჩვენი ინფორმაციით იქ ამ შენებლობის უკან დგას აფხაზი მაღალჩინოსნების ინტერესებიც იკვეთება ამ ყველაფერში, გვარებს აღარ დავასახელებ. ამასობაში ჩდება კითხვა, ანუ ამ ხალხმა ესე ჰაერზე დაიწყეს ამ ყველაფრის შენება და არ აქვთ განცდა, რომ ეს შენ ამ ესე იგი რაღაცა შენება გამოყენებული იქნება, ხო? ასე აქტიურად იქ ინფრასტრუქტურული სამუშაოები გარკვეული ბიზნეს ჯგუფები არც იყვნენ შესული, არც აკეთებდნენ და არანაირი საჭიროება ამ ხელა საპარკინგის ის რომ ყველაფერი ინგრეოდა აფხაზეთში, ახლა ყველაფერს აშენებენ ტრეილერს მიიღებს, უბრალოდ არ არსებობს. კი, მათ შორის ბუთიფრის შენობა, თქვა იქ პატარა ჰოსტელი ტიპის სასტუმრო და ასე შემდეგ. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ეხლა ცოტა ხანი ამ აფხაზური გადმოსახედიდან თავი რომ დავანებოთ, ჩვენი ანალიზით რაღაცა დავასკვნათ, ხო? თუ დასკვნის გაკეთების საშუალებას ეს მოგცემს, რაც ვიცით. ჩვენ ვიცით, რომ აქამდე კონფლიქტების მიმართ ხელისუფლების დამოკიდებულება იყო პრინციპში ესეთი სტატუს კვო, ხო? ანუ სტატუს კვო გარშემოც ისეთი გეოპოლიტიკური ვითარება იყო, რომ ამის არსებითად შეცვლა რთული იყო და კონფლიქტების ესე იგი მართვა თბილისიდან ხდებოდა ძირითადად ბიუროკრატების მიერ, რომლებიც ნუ გასაგებია რომ სტატუს კვოს ინარჩუნებდნენ, იქნებოდა ეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, საგარეო საქმეთა სამინისტრო თუ სხვა ხალხი და პატრიოტები აბსოლუტურად გულისხმობს საშუალო რგოლის საჯარო მოხელეებს. ანუ პოლიტიკოსები ცდილობდნენ ამ თემას არ გაკარებოდნენ, ვინაიდან აქ ვერ ხედავდნენ ბენეფიტს. უბრალოდ აი ამ ვითარებამ, უკრაინაში ომის შემდგომა ვითარებამ, რომელიც გულისხმობს ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების გაჩენას, მათ შორის რუსეთისთვის აი ამ სანქციების თავიდან არიდებას და ასე შემდეგ, აშკარად გააჩინა გარკვეული ინტერესი, მათ შორის ქართული ბიზნესმენებისა და მე დარწმუნებული ვარ, ეს ბიზნესმენები დაახლოებული არიან საქართველოს ხელისუფლებასთან, რომ ხელი მოითმონ აი ამ შექმნილი ვითარებით. ანუ მათ ანუ ბიუროკრატებს ეხა კონკურენციას უწევენ კონფლიქტის მიმართულებით, აი ეს კვაზი ბიზნესმენები, მე ესე ვიტყოდი, რომლებსაც ჩვენ შეგვიძლია სასახად ვერ ვთქვათ, რომ ეს არის ოფიციალური თბილისის პოზიცია, მაგრამ აშკარად რაღაც ტიპის კომუნიკაცია ამ შემთხვევაში არა სოხუმთან ცხადია, არამედ მოსკოვის გავლით. ამ ყველაფერს აფხაზების საკმაოდ შეშფოთებით უყურებენ ბოდიში მომჩარ იმის გამო, რომ მათ ისინი უშვებენ თეორიულად, რომ თბილისსა და მოსკოვს შორის შესაძლოა მოხდეს იმ ტიპის გარიგებები, რომელიც საბოლოო ჯამში არ იქნება არც მათ ინტერესებში აფხაზეთში. ჩვენ შემთხვევაში თუ რამე ასეთი მოხდა, ცალსახად არ იქნება ჩვენს ინტერესებში იმის გამო, რომ ეს უდრის საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცის ჩამოშორებას. ანუ მეც არ აფერს, იმიტომ მოსკოვი თუ რამე ფას გადაგვახდევინებს, აი ამ ტიპის მოქმედებებში იქნება სწორედ ანტიდასავლური. კი ბატონო, კი ბატონო, არც არაფერს მოგცემს. არაფერს აფსურდა. თუმცა ნახეთ საფუძვლის მოკლებული არ არის, რომ ჩვენ ესე ვიფიქროთ და თუნდაც იმიტომ, რომ აი რაღაც ცოტა ხნის წინ იყო ზუგდიდში გადმოსული აფხაზეთის ეკონომიკის მინისტრი და დღემდე საზოგადოებისთვის უცნობია თუ რაზე იყო საუბარი. 2023 წელს შევიძინეთ ელექტროენერგია მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მთლიანად შეძენილი ელექტროენერგია გაგვეტარებინა აფხაზეთში. მაშინ, როდესაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ თუნდაც ენგურჰესის გამუშარებული ელექტროენერგიის ის დიდი ნაწილი, რომელიც იქ მიდის, არ არის არის უფრო სწორად ბევრად მეტი იმაზე, რაც რეალურად ჭირდება და ამავდროულად. ანუ შესაბამისად, მე აბსოლუტურად არ გამოვრიცხავ იმას, რომ კულუარული თანამშრომლობა იყოს მთელ დიდ საკითხებთან მიმართებაში, რომელიც ცალსახად საზიანოა ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის. კი ბატონო, მოვისმენთ თქვენს აზრსაც ამასთან დაკავშირებით. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ოკუპირებული აფხაზეთიდან, თქვენც როგორც დევნილს აფხაზეთიდან, როგორც რო ვთქვათ ახლა, რომ რამე ასე ვთქვათ განსხვავებული არის ამ შემთხვევაში, ფაქტია, რომ აფხაზური საზოგადოებისთვის ნამდვილად არის ძალიან პრობლემური დღეს რაც ხდება, საერთოდ რუსეთის ასეთი აგრესიული ქმედებები, რასაც დიდი ხნის განმავლობაში ვაფრთხილებდით ჩვენც, რაც მათ წესით უნდა ცოდნოდათ, მაგრამ სამწუხაროდ არასდროს არ ითვალისწინებდნენ. Ну, რა უნდა თქვას ახლა ადამიანმა ამ შემთხვევაში?
Abhazebi, ცოტა სხვა ტიპის ხალხი ახლა, ცოტა ეჭვმა ხრო რამე სერიოზულ იმაზე თუ წავიდა, ისინი მართლაც გამოვლენ მთელი და ირაზმები. Ეს არის საინტერესო, ხო, აი რას და ირაზმები არის. რა ძალა აქვს ადგილობრივ მოსახლეობას იქ, როცა სრულად გავლენა აქვს მათზე მოხდენილი ფაქტია რუსეთს, ხო? რუსეთი ფლობს რეალურად, ხო? ყველანაირ ბერკეტს ფლობს, გარდა ერთი ეს არის, რომ დამოუკიდებლობას თუ შეეხო იმიგრაცია წოდებულ დამოუკიდებლობას აფხაზების, ეს აფხაზებისთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი და ნებისმიერი აი ეს ქმედება ზუსტად იმიტომ იწვევს ასეთ აგრესიულ პასუხს რეალურად და ბიჭვინთასთან დაკავშირებითაც, როდესაც შეთანხმებას მოაწერეს ხელი და იქ ისიც ჩადეს, რომ დარღვევის შემთხვევაში ასე ვთქვათ ვიბრუნებთ ყველაფერს და არაფერი ასე ვთქვათ ის არ იქნება, რის გამოც ოპოზიციის წევრებმა დაუჭირეს მხარი, ეს ამით იყო გამოწვეული, რაც როგორც ხედავთ რუსეთს არ მოსწონს. Da, ფაქტი ერთია, რომ ახლა აფხაზებს მარტო ქართველების მიმართ კი არა აქვთ ეს მდგომარეობა, რომ ჩვენია მარტო მიწა და ქართველები მოსული ხალხია, რუსების მიმართაც აქვთ იგივე. Ანუ ჩვენია მარტო ეს მიწა, ჩვენს გარეშე როგორც ხდება აქ რაღაცა. Რა შეუძლიათ, ბევრი არაფერი არ შეუძლიათ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რუსეთისთვის ძალიან არც წამგებიანი მომენტია ამ შემთხვევაში, რომ ძალის გამოყენება მოხდინოს. Თუ კი იქნება პროტესტი, მაგრამ ხო არ მოერიდებიან, კი? არ მოერიდება, მაგრამ წამგებიანი იქნება ამისთვის. Ai tu că ești procesebia se განვითარდა da, რუსეთმა სრული მონოპოლიზება უკვე გააფორმა აფხაზეთზე და ეს საგრძნობი იქნა უკვე ადგილობრივი მოსახლეობისთვის. Თქვენ ფიქრობთ, რომ იმ რაოდენობის მოსახლეობისთვის, რაც ამ ტერიტორიაზეა, შესაძლოა იყოს მასშტაბური პროტესტი? Თუ ეს იქნება მაინც რაღაც გარკვეული ჯგუფების მხრიდან? ჩვეულებრივი პროტესტი საკმაოდ მასშტაბურია ხოლმე. Რუსეთს არ გაზდიოდა, მაგალითად, იყო შემთხვევები, რომ თავისი კანდიდატურის გაყვანა პრეზიდენტად, ხო, გვახსოვს. Ის საერთოდ გვინახავს ეს აქციები, თუმცა ეს აქციები მთავრდება ხოლმე მაინც ისე, როგორც რუსეთს სურს და ოპოზიციას და იქაური ეგრეთ წოდებული ხელისუფლებას ვაგდება. Ну, უბრალოდ რუსეთი ხვდებოდა ყოველთვის იმას, რომ რაც არ უნდა ასე ვთქვათ, მისთვის უფრო სასურველ კანდიდატს წაეგო, ის კანდიდატი, რომელიც იგებდა, ასევე არ იყო მისთვის ძალიან არასასურველი. ხო და ახლა აი ამ სიტუაციაში აქ უკვე ცოტა სხვა ვითარება გვაქვს. კი ბატონო, თქვენს კითხავ ძალიან მოკლედ თითო ფრაზით, რა მოლოდინი გაქვთ, თუ კი მასშტაბური პროტესტი მოსალოდნელია აფხაზეთში, თუ არის მოსალოდნელი, როგორ უნდა განვითარდეს პროცესები, რომ ხალხი გამოვიდეს საპროტესტო აქციებზე, გააპროტესტონ რუსეთის და ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ქმედებები და პროცესი როგორ შეიძლება რომ განვითარდეს? ახლა ზუსტი პროგნოზის გაკეთება ძნელია, თუმცა პროტესტი დარწმუნებული ვარ, რომ იქნება, იმიტომ რომ ერთ-ერთი დათქმა რამაც დაამშვიდა, ესე ვთქვათ, მაშინ ამ შეთანხმების მოწინააღმდეგე მხარეს, ზუსტად ეს იყო, რომ არ იყო შესაძლებელი მესამე მხარისთვის ამის გადაცემა და ეს ახლა აუცილებლად გამოიწვევს პროტესტს. გარდა კონკრეტულად ამ თემისა, ვინაიდან ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან მასირებულად მიდის მთელი რიგი საკითხების გააქტიურება, ნუ ბუნებრივი არ გამორიცხავ, რომ ამან ააგოროს რაღაც დიდი საპროტესტო ტალღა, თუმცა პესიმისტად დავრჩე ები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს რაღაცას რადიკალურად შეცვლის იქ. თუმცა ვეთანხმები აბსოლუტურად თემს, რომ სიტუაციების გამწვავება, ზოგადად სიტუაციის გამწვავება და შემდეგ უკვე ნუ ძალის გამოყენება და შემდეგ ეს თავად ოკუპანტ სახელმწიფოს დააზიანებს და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. თუმცა რუსეთი ასეთ მსგავს ქმედებებზე წამსვლელი ქვეყანა ნამდვილად არის. გიორგი და დავასრულებ. დიახ, მე ვიზიარებ, დიახ, ან მე დარწმუნებული ვარ, რომ პროტესტი იქნება საკმაოდ კარგი, თუმცა ეს პროტესტი თავისთავად შედეგი სრაც ტიპის შედეგს გამოიღებს თული სათქმელია. მე მგონია, რომ შედეგი შეიძლება იყოს რაღაც სიტუაციური უკან დახევა რუსეთის მხრიდან, მაგრამ სტრატეგიული გენერალური ხაზი, რომელიც რუსეთმა იქ აიღო, იქ აღარ შეიცვლება. მათ შორის იმის გამოც, რომ ანუ რა არგუმენტებს იყენებს, ხო, რუსეთი დღეს აფხაზების წინააღმდეგ. შეხედეთ, რა მოხდა სამხრეთ კავკასიის კიდევ ერთ მსგავს, თქვა, კონფლიქტის შემთხვევაში. გულისხმობენ ისინი ყარაბაღს, ხო? იქ შეიცვალა სტატუსკო იმის გამო, რომ თქვა, სომხები არ იყვნენ საკმარისად პრორუსულები, მიუხედავად იმისა, რომ არ ცვლიდნენ ისინი ოფიციალურად საგარეო პოლიტიკას. შეხედეთ, რა ხდება უკრაინაში, ხო? ანუ ეს შანტაჟი სენა და ამასობაში აფხაზური სამოქალაქო საზოგადოების გადაღლა რაღაცნაირად თავიანთი საკმაოდ ისეთი ქიმერული პროექტით. ანუ
იგივე საერთაშორისო აღიარების კონტექსტში 2008 წლიდან ვიდრე 2022 წლამდე ვითხოვდი, ხო? მათ ჰქონდათ გარკვეული მოლოდინები, ხო, რომ ეს აღიარების რიცხვი შეიძლება და ასე შემდეგ და თავისთავად ნაწილობრივ აღიარებულს უწოდებდნენ. უკრაინის სომ საერთაშორისო კონტექსტი ამ თვალსაზრისით სრულიად შეცვალა. ანუ დღეს ვინმე აზრად გაივლოს, რომ აღიაროს აფხაზეთი დასავლეთში რომელიმე სახელმწიფომ, ეს არის უბრალოდ შეუძლებელი და წარმოუდგენელი. ანუ აფხაზებს ესეც ესმით, რომ თვითონ ის პროექტი, რომელსაც ეს 30 წელი შეალიეს, ხო, და დიდი ენერგია და მათ შორის სისხლი ჩადეს, ხედავენ, რომ ამ პროექტს ობიექტური გარემოებებიც უშლის ხელს, რომ ეს რეალიზდეს, და მეორე მხრივ არსებობს რუსეთი, რომელიც ნუ გარკვეული ტიპის გარანტიებს თავაზობს, ხო, და საკმაოდ აფხაზთა საკმაოდ დიდი ნაწილი и როგორც ჩანს იხრება აი ამ მიმართულებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გიორგი შაიშმელაშვილს, მანუ ჩარ ახალაიას, თემურ პაპას კირსუსმედი. თქვენ ვისაუბრეთ ვითარებაზე ოკუპირებულ აფხაზეთში და იმ პროგრამებზე, რომელიც დგას საოკუპირებულ რეგიონში. ასეთი იყო დღევანდელი დღის სტუმარი. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე მომდევნო ხუთშაბათს.